თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში ოთარ თაქთაქიშვილის ოპერების მინდიესა და პირველი სიყვარულის კლავირების წარდგენება შედგა. ახალი კლავირები ოპერის შემოქმედებითი დასისთვის კონსერვატორიის სტუდენტებისა და პედაგოგებისთვის, ასევე მუსიკალური საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. კლავირებში შეტანილი წინა სიტყვაობისა და ლიბრეტოს ინგლისურ ენოვანი თარგმანი და საოპერო პარტიების ტექსტის ლათინურ ენოვანი ტრანსლიტერაცია კი შესაძლებლობას აძლევს უცხო შემსრულებლებსა თუ დაინტერესებულ პირთა ფართო წრეს გაიცნონ და შეასრულონ ეს ნაწარმოებები. კლავირები განათლებისა და კულტურის სამინისტროების ხელშეწყობით გამოიცა. Ზარი ტიტანური შრომა, როდესაც ერთ წელიწადში ორი კლავირი გამოიცემა, ამას ხოლმე მზადება უნდა და როგორც ბატონმა ბატონი მითხრა, წება მესამეც კი თითქმის ზარ არის. პირველ რიგში ჩვენს მუსიკოსებს მინდა ეს მიულოცო, იმიტომ რომ მანიპულირებდნენ ხელით, თვალით იმ ნოტებს, რომელიც იცი რომ სანდოა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. იცი რომ ის ხარისხიანია და რომ გადაშლილი არ ჩამოგეშლება, ადრე რეულებად იშლებოდა, ეხლა არც, და არის ლამაზი ასევე და დიზაინერს დიდი მადლობა ამისათვის. ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება. ძალიან რთული იყო პროექტზე მუშაობა, რადგან კლავირები იყო холод ხელნაწერის სახით, ჩვენ გავაკეთეთ რედაქტირება კლავირის, შეიქმნა ახალი ლიბრეტო რედაქტირებული, ითარგმნა ინგლისურ ენაზე. პროექტზე იმუშავა პროფესიონალთა გუნდმა, ძალიან მნიშვნელოვანმა ადამიანებმა, ბატონმა რევასტაკიძემ, ზაზა აზმაიფარაშვილმა, მანანა ახმეტელმა, თამაზ ჯაფარიძემ, ლევან გოცირიძემ, დიზაინერი გახლავთ ბესოდანელია.